საბჭოთა საქართველოში 150-მდე კინოთეატრი მუშაობდა. თბილისში მდებარეობდა ერთ-ერთი უძველესი კინოთეატრი აპოლო, რომელიც 2001 წელს გახსნიდა ლამის 100 წლისთავზე საქართველოს მთავრობამ გაყიდა. გაიყიდა სხვა კინოთეატრებიც. თბილისში 25-დან მხოლოდ 2-ღა შემორჩა. რუსთაველი და ამირანი. Კიდევ უფრო რთული ვითარებაა რეგიონებში. კინოთეატრები გაიყიდა როგორც უძრავი ქონება. Zogshi shevida banki, zogshi ragatsa kerzo filmebi visats sashvaleba khunda iqides rayonebis kinoteatrebi. Ert-ert kinoteatrs magalitats sartot eklesia daepatrova. Tmanishshi mshvenieri kinoteatri arsebobda da dges is sapatriarkhos mtobelobashia da episkoposis rezidentsia tsarmoadges. Eklesias ashenebin Rustavshi, kinoteatr Mertskhalis adgilze, arada 1959 cels gakhsnili 400 adgiliani kinoteatri 10 kapikiani biletebita da 12 metriani parte ekranit Rustaveli bavshebis usaqvarlesi adgili iqo. Tamas Papakerashvilma Mertskhalshi 25 tseli imushava. Tavidan erkva kinoteatri komkavshireli. Da isits magsos ro kinoteatri mushaobs gazetebshi iqo, mashin sots Rustavi gamodioda mushaobs ukontraliurot. Bilets sheizendi salaroshi. Შემოხვიდოდი შენ თუ მოახერდი ბილეთს, ჩააგდებდი კონტროლს, შეხვიდოდი დაждებოდი შენ ადგილზე. ძირითადად ემსახურებოდი ჩვენ სკოლას. ყავდა პედაგოგი. Პედაგოგი სკოლებში დადიოდა, შესთავაზებდა ფილმებს, რა ფილმი გნებავთ დირექციასთან. და მის მიხედვით მოქონდა ფილმები. Დღეს რუსთავში ფილმები აღარავის ჩამოაქვს. Მერცხალივით 90-იან წლებში დაშალეს და დაანგრიეს სხვა კინოთეატრებიც, მათ შორის უდიდესი ივერია, ყოფილი ოქტომბერი. Კიდო რუსთაველი იყო. Პირველი რუსთაველი იყო ეს ადრე რა. Ეს კაზინოა გას. ვაუ, ადრე კიდო რუსთაველი. Ერთადერთი რომელიც ფიზიკურ განადგურებას გადაურჩა კინო რუსთაველია, რომლის შენობაში ახლა სამორინია გახსნილი. ინო სად არის რუსთავში? სადა არსად არ არის. უკინოდო არ წელს ძავშე, ზოგი ქიმიკები იყო, იყო კეტენზე ეძახდნენ მეტალურგების კინო იყო. Და ბოლოს აგერ კიდე ის მადაგონის რესტორანი იქ აკეთა და ეშალა. ოქტომბერი მგონი იქ. ოქტომბერი, ახ ოქტომბერი. რა, აი ახლა კინოში თქვენ ვერ და თქვენ შვილებს ან შვილიშვილებს რომ უნდა წადმიდიან კინო. შვილიში თუ წავლენ. აი ამ ხლა ქალაქია, ხო და ერთი კინოთეატრი აღარ არის. სიცხვილი არ არის. აი ახლა ამბობ რომ ხალხს არ უნდა და არ დადის კინოში. დადიოდა ხალხი. ხალხი როგორ დადიოდა? აქ ბილეთს ვერ იშოვით. Კინოს ბილეთს დიდი სიამოვნებით შეიძენდა 16 წლის მიშკა ქიმაძე, რომელმაც რუსთავში კინოთეატრის გახსნის მოთხოვნით სოციალურ ქსელში მიმართვა გააავრცელა და თანამოაზრეებს გაერთიანებისკენ მოუწოდა. გაიხსნა კინოთეატრი, რადგან იყოს ქალაქში უფრო მეტი გასართობი, ცენტრი, ნახოთ ფილმი არა ტელევიზიაში, არამედ ნახოთ კინოთეატრში, დიდ ეკრანზე და უფრო კარგად ხარჯში. კინოდარბაში მაყურებლის მისვლა და ფილმის დიდ ეკრანზე ნახვა მნიშვნელოვანია რეჟისორებისთვისაც. ნამდვილად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ფილმი ადამიანმა ნახოს იმ მასშტაბში, რა მასშტაბისთვისაც ის არის გაკეთებული. სატელევიზიო ფილმი ტელეეკრანზე, დიდი ფილმი ეკრანზე კინოდარბაში. ეს გამოსახულების ზემოქმედების ხარისხს ცვლის. ამის გარდა ამას აქ კიდევ სხვა მნიშვნელობა, ეს არის ბნელი დარბაზის მაგია, იმ ადამიანის გვერდით ჯდომა, ვთქვათ, ვისთან ერთადაც შენ ამას უყურებ, დარბაზის განწყობა, ეს ყველაფერი ერთიან აღქმაში იქმნება, როდესაც შენ ეკრანზე უყურებ კინოს. თუმცა დიდ ეკრანზე ფილმების ნახვის შესაძლებლობა მხოლოდ თბილისსა და ერთ-ორ ქალაქში აქვთ. კინოთეატრების ქსელი ვერ შეინარჩუნა ქართულმა ფილმმა, რომელსაც სამართავად გადაეცა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. ეკონომიკის სამინისტროსათვის კი კინოთეატრები სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონებაა, რომლისგანაც დროთა განმავლობაში გათავისუფლდა. გაგა ჩხეიძის თქმით, შექმნილი ვითარებიდან კარგი გამოსავალი იქნებოდა მუნიციპალური კინოთეატრების გახსნა. მუნიციპალური გულისხმობს იმას, რომ ქალაქი დასახლება აფინანსებს ერთ კინოთეატრს ქალაქში, სადაც არა მარტო ახალი ფილმები ანაჩვენები, არამედ რეტროსპექტივები მიმდინარეობს, იგივე ძველი ქართული კინო შეიძლება აჩვენო, ან მსოფლიო კინო შედევრები, უხმო ფილმები აკომპანიმენტის თანხლებით და ასე შემდეგ. ესე იგი, კინოთეატრები კომერციული აჩვენებენ მხოლოდ ახალ ფილმებს, ხოლო კინოთეატრები, აი ესეთი არტჰაუსის ტიპის ან მუნიციპალური კინოთეატრები, ამათ აქვთ საშუალება, თუ ქალაქი ჩადებს პლუს, რომ აწარმოოს გარკვეული საგანმანათლებლო სამუშაო. მუნიციპალური კინოთეატრების გასახსნელად ძლიერი მუნიციპალიტეტებია საჭირო. იდეა სავსებით მისაღებია რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის გოჩა შავაძისთვის, თუმცა გადაულახავი პრობლემა მწირი ფინანსური შესაძლებლობაა. მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი მთლიანად ჩვენ
მოკლებულია შესაძლებლობას, რომ ეს შენობა სიტყვაზე გამოვისყიდოთ და კინოთეატრი გავხსნათ და ვამუშაოთ. აქ უბრალოდ მარტო კინოთეატრი შეიძლება გამოისყიდო და ძალიან დიდ ძალით თან ხარ დაჭირდება, მაგრამ ყველაფერი სათანადო ცივილიზებულ ფორმაში რომ მოაქციო, გარკვეულწილად დიდი გადასახადები იქნება და დიდ ხარჯებთან იქნება დაკავშირებული და ამიტომ ქალაქი ჯერჯერობით ამ ეტაპზე მოკლებულია ამის შესაძლებლობას. შესაბამისად, დიდ ეკრანზე კინოფილმების ნახვის შესაძლებლობას მოკლებული არიან რუსთავსა და საქართველოს სხვა ქალაქებსა თუ რაიონულ ცენტრებში მცხოვრები მოქალაქეები. ლამის მთელ საქართველოს სამუშაოდ, სასწავლებლად თუ სხვა კულტურულ გარემოსთან საზიარებლად დედაქალაქში უწევს წასვლა.